პავლე მოციქულისა წიგნი ჰრომელთა მიმართ, თავი მეხუთმეტე. ხოლო თანა გვაქვს ჩვენ ძლიერთა უძლურებათა მათ უსუსურთასა ტვირთვად და არა თავთა თვისთა სათნო ყოფად. კაცად ჩვენი მოყვასა სათნო ეყოფოდნენ კეთილისათვის აღსაშენებლად. და რამე თუ ქრისტეცა არა თავსა თვისა სათნო ეყო, არამედ ვითარცა წერილ არს, მყვედრებანი მაყვედრებელთა შენთანი დამეცნეს ჩემზე და. რამე თუ რაოდენი იგი წინაისწარ დაიწერა, ჩვენდა სამოძღვრებლად დაიწერა, რაითა მოთმინებითა მითი და ნუგეშინის ცემითა წიგნთა ითა სასოება იგვაქუნდეს. ხოლო ღმერთმან მოთმინებისამან და ნუგეშინის ცემისამან მოგეცინ თქვენ იგივე ზრახვად ურთიერთას ქრისტე იესოს მიერ, რაითა ერთბამათ ერთითა პირითა ადიდებდეთ ღმერთსა და მამასა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ამისთვის შეიწყნარებდით ურთიერთარს, ვითარცა იგი ქრისტემან შეგიწყნარა თქვენ სადიდებლად ღმრთისა. ხოლო ვიტყვი იესო ქრისტესა, რამე თუ მსახურ იქმნა წინა დაცვეთილებისა ჭეშმარიტებისათვის ღმრთისა, დასამტკიცებლად აღთქმულისა მას მამათასა. ხოლო წარმართნი წყალობისათვის სადიდებლად ღმრთისა, ვითარცა წერილ არს, ამისთვის აღგია რომ შენ წარმართთა შორის უფალო და სახელსა შენსა უგალობდე. და კვალად იტყვის, იხარებდით წარმართნი ერისა მისსათანა. და კვალად იტყვის, უგალოდით უფალსა ყოველი თესლები და აქებდით მას ყოველი ერი. და მერმე ისაია იტყვის, და იყოს ძირი იგი იესესი და რომელი იგი აღდგომად არს მთავრად წარმართთა და მას წარმართნი ესვიდნენ. ხოლო ღმერთმან სასოებისამან აღგავსენინ თქვენ ყოვლითა სიხარულითა და მშვიდობითა სარწმუნოებად და აღმატებად თქვენ და სასოებითა და ძალითა სულისა წმიდისაითა. წამს მე ძმანო ჩემნო თქვენთვის ვითარმე თქვენცა სავსე ხართ სახიერებითა და აღსავსე ყოვლითა მეცნიერებითა და შემძლებელ ურთიერთთას სასწავლად. უკადნიერესადრე მივწერე თქვენ და ძმანო ზოგს რე რაითა მოგახსენო თქვენ მადლითა მით, რომელი მოცემულ არს ჩემ და ღმრთისა მიერ, რაითა ვიყო მე მსახურ იესო ქრისტესა წარმართთა მიმართ, მღვდელობის მოღვაწე სახარებისა მის ღმრთისა, რაითა იყოს მსხვერპლი იგი წარმართაი შეწირულ და განწმენდილ სულითა წმიდითა. მაქვს უკვე სიქადული ქრისტე იესოს მიერ ღმრთისა მიმართ. რამე თუ არა ვიკადრო რაისამე სიტყვად, რომელი იგი არა ქმნა ქრისტემან ჩემ მიერ დასამორჩილებლად წარმართთა სიტყვითა და საქმითა, ძალითა სასწაულებისა და ნიჭებისაითა, ძალითა სულისა ღმრთისაითა, რაითა მე იერუსალიმიდგან და გარემო ვიდრე ილურიკიადმდე აღვასრულო სახარება იგი ქრისტესი. ხოლო ესეთ პატივცემულ ვარ სახარებად, არათუ სადა სახელდებულ არს ქრისტე, რაითა არა სხვასა საფუძველსა ზედა ვაშენებდე. არამედ ვითარცა წერილ არს, რომელთა არა თხრობად არს მისთვის იხილონ და რომელთა არა სმენილ არს გულისხმა ჰყონ. ამისთვის დავეყენე მისვლად თქვენდა, ხოლო აც არღარა მაქუნდა მე ადგილი ამიერ კერძოთა მათ ადგილთა და მსურის მოსვლად თქვენდა მრავლით წლიდგან. და უკე თუ წარვიდოდი ისპანიად მოვიდე თქვენდა, რამე თუ ვესავ ვითარმედ მირაი ვიდოდი მუნ, გიხილნე თქვენცა და თქვენ მიერ წარვიგზავნო მუნ, უკე თუ თქვენითა ხილვითა ზოგს რაიმე გამვძღე პირველად. ხოლო აც ესერა წარვალ იერუსალემდ მსახურებად წმინდათა, რამე თუ ჯერ იჩინეს მაკედონიამან და აქაიამან ზიარებისა რაიმე ყოფად გლახაკთა მათთვის, წმინდათა რომელნი არიან იერუსალიმს. ჯერ იჩინეს და თანამდებცა არიან მათთა, რამე თუ უკე თუ სულიერთა მათ თანა ეზიარნეს წარმართნი, თანა აც და ხორციელთა მათ შინა მსახურებად მათდა. ესე უკვე აღვასრულო და დავბეჭდო ნაყოფსა მას მათსა და წარვიდე თქვენ მიერ სპანიად. ხოლო ესე უწყი რამე თუ მორაი ვიდოდი თქვენ და სავსებითა მით კურთხევისა სახარებისა ქრისტესითა მოვიდე. ხოლო გლოცავ თქვენ ძმანო უფლისა ჩვენისა მიერ იესო ქრისტესა და სიყვარულითა მით სულისაითა თანამოღვაწე მექმნენით მე ლოცვათა შინა ჩემთვის ღმრთისა მიმართ, რაითა განდვერნე ურჩთა მათგან ჰურიასტანს და რაითა მსახურებაი ჩემი იერუსალიმს შეწირულ იყოს წმინდათა მიმართ, რაითა მხიარულებით მოვიდე თქვენ და ნებითა ღმრთისაითა და თქვენთანა განვისვენო. ხოლო ღმერთი მშვიდობისაი იყავ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.